შესავალი მსოფლიოს დამწერლობების შესწავლისთვის იუნესკოს ბროშურაში ქართული ანბანი დამწერლობის 22 სისტემას შორისაა. ქალების მარში დონალდ ტრამპის ინაუგურაციას აპროტესტებს დემონსტრანტების მოთხოვნის შესახებ ქალების ნარატივით. პირველად ქვეყნის ისტორიაში რუმინეთის მთავრობას ქალი უხელმძღვანელებს ვიორიკა დენჩილეს შესახებ ორშაბათის ნარატივით. სანამ გადაცემას დავიწყებთ, კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ მაესტროსა და ბიზნეს მედიას შორის სასამართლო პროცესი ჯერ კიდევ არ ჩანიშნულა და ამასობაში პირველად ისტორიაში წელს დავოსის საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმის 7-ვე თანათავმჯდომარე ქალი იქნება. რიგით 42-მე ყოველწლიური საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმი შვეიცარიის სამთო სათხილამურო კურორტ დავოსში 26 იანვარს დაიწყება და მასში მონაწილეობას 2.6 პოლიტიკოსი, ეკონომისტი და ბიზნესმენი მიიღებს. წლევანდელი ფორუმის დევიზია დანაწევრებული მსოფლიოსთვის საერთო მომავლის შექმნა. მასშტაბები იმდენად დიდია, რომ ფორუმს პირადად დაესწრება ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. დავოსი 2018-ის მასპინძლები და ხელმძღვანელები იქნებიან საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი კრისტინ ლაგარდი, IBM-ის დირექტორი ჯინი რომეტი, ნორვეგიის პრემიერ-მინისტრი ერნა სოლბერგი, ასევე CERN-ის აღმასრულებელი დირექტორი ფაბიოლა გიანოტი, საერთაშორისო პროფკავშირთა კონფედერაციის გენერალური მდივანი შარან ბაროუ, ფრანგული ენჟის დირექტორი იზაბელ კოჰერი და მანდაშის ინდური ფონდის დამაარსებელი ჩეტნა სინხა. დავოსის მონაწილეებთან 21%-ს ქალები შეადგენენ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, რაც აქამდე დაფიქსირებულ მონაცემთა შორის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. მიუხედავად იმისა, რომ ფაქტობრივად გადავიმეორე ჩემი მშობლიური საქმიანი დილას შესავალი, ფაქტია, რომ ნამდვილად აღნიშნის ღირსია მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ფორუმზე ქალბატონების თავმჯდომარეობა. და ამ დროს განსაკუთრებულად მეამაყება ამ პროექტის არსებობა და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი ნარატივის ანონსს. სამეცნიერო გამოცემის The Scientist-ის 2017 წლის ყველაზე პოპულარული ფოტო ანი ციციშვილის ნახატი გახდა. ნახატის ავტორი სტუმრად ორშაბათის გადაცემაში. შვეიცარიას საქართველოს ბიზნეს ასოციაციას ახალი პრეზიდენტი ყავს, სამომავლო გეგმებით და სამუშაო სტრატეგიით, ნონა მამულაშვილი, ამბის თხრობით. ახალი პროგრამები და სარფიანი შეთავაზება სტუდენტებს. ნინო ჭელიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი, სასარგებლო ინფორმაციით ქალების ნარატივის სტუმარია. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ვახიძესთან ერთად. ანბანი დამწერლობის 22 სისტემას შორისაა იუნესკოს სოციალური და ჰუმანიტარული მეცნიერებების სექტორის ინიციატივით საერთაშორისო პროგრამის კულტურა, დიალოგისა და მშვიდობისთვის ფარგლებში ახალი ბროშურა გამოიცა სახელწოდებით Writing Peace. აღნიშნული ბროშურა ერთგვარი შესავალია მსოფლიოს დამწერლობების შესწავლისთვის და ბროშურის კითხვისას ვხვდებით დამწერლობის სისტემებს მთელი მსოფლიოდან. მსოფლიოს უძველეს დამწერლობებს შორის შესულია ჩინური, ბერძნული, რომაული და ებრაული დამწერლობის ნიმუშები. აღსანიშნავია ისიც, რომ მათთან ერთად ბროშურაში მოხვდა ქართული დამწერლობაც. ბროშურის იმ ნაწილში, სადაც ადგილი ქართულ ორიგინალურ დამწერლობას აქვს დათმობილი, გარდა დამწერლობის სახეებისა, მკითხველს საშუალება აქვს გაეცნოს დამწერლობის მოკლე ისტორიას. დაინტერესებულთათვის აღნიშნულ გვერდებზე გამოყოფილია სპეციალური ადგილი და მოცემულია მოკლე სავარჯიშო ქართული ანბანის სწავლისთვის. ამასობაში ადრიანა ლიმას ჟენევაში გამართულ ღონისძიებაზე ქართული დიზაინერის ჯაბა დიასამიძის კაბა ეცვა. 36 წლის მოდელი მის არანაკლებ ცნობილ მოდელთან და მეგობართან კაროლინა კურკოვასთან ერთად გამოჩნდა და ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ცნობილმა ქართულმა დიზაინერმა საერთაშორისოდ აღიარებული ლამაზმანების ყურადღებას მიიპყრო. გასულ წელს ჰოლივუდის ვარსკვლავი ანჯელინა ჯოლი ამერიკულმა ჟურნალმა Vanity Fair დაბეჭდა, სადაც მსახიობს ჯაბა დიასამიძის ქუდი ეხურა. შეგახსენებთ, რომ ჯაბა დიასამიძე თბილისში დაიბადა, ის საცხოვრებლად საფრანგეთში გადავიდა და უკვე წლები არაც პარიზში მუშაობს. დამთავრებული აქვს პარიზის მოდის სკოლაც და საკმაოდ სარფიანად, როგორც უკვე აღნიშნეთ. ქართული მოდის ინდუსტრიის ვარსკვლავმა დევნა გვასალიამ თმის სამაგრების ახალი სერია გამოუშვა, რომლის ღირებულებაც $225 შეადგენს. მასზე ოქროსფრად ბრენდის სახელია დატანილი და ცირსფერში, ასევე ყვითელსა და ვარდისფერში გვხვდება. როგორც პოსტმოდერნიზმს ჩვევია საზოგადოების ნაწილი პროდუქტის მიმართ უარყოფითად განეწყო და ფასის არაადეკვატურობაზე სოციალურ ქსელში ბევრი ითქვა. აღსანიშნავია, რომ დევნა გვასალიას შემოქმედებაში 90-იანების გავლენა ისევ იგრძნობა, ბალენსიაგას მიერ წარმოდგენილი ეს თმის სამაგრიც აუცილებლად გაგახსენებს გავლილ წლებსა და ბავშვობას. და კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია ინდოელი ბიზნესმენი, რომელიც წყვილებს ქორწინებაში ეხმარება და სოციალურ პასუხისმგებლობას გრძნობს უმამო ქალების მიმართ. საინტერესო ინიციატივის შესახებ კესო კაციტაძე ნარატივით სიუჟეტში.
მაჰერ სავანი ინდოელი ბიზნესმენია, რომელმაც 2012 წლიდან ჯერ 470 ქალს, ხოლო 2017 წლის დეკემბერში კი 250 ისეთ გოგონას გადაუხადა ქორწილი, რომლებიც საქორწინო ხარჯებს საკუთარი რესურსებით ვერ გაწვდნენ. სავანი მათ საჭირო თანხით და ნივთებით ამარაგებს და ყოველწლიურად უზარმაზარ საქორწინო ცერემონიალს მართავს, სადაც ასობით წყვილი ქორწინდება. ინდური ტრადიციების მიხედვით ყველა უზრუნველყოფილ ოჯახში ქორწილი ძვირის სიამოვნებაა. მაგალითად, პენჯაბში ნიშნობასა და ქორწილის ცერემონიას შორის 1-2 დაძაბული თვეა. ამ დღეებში საპატარძლოს ოჯახი აგროვებს ქალიშვილის მზით, უამრავ სარის და სხვა ტანისამოს, სამკაულებს, სამზარეულოს მოწყობილობას. ქორწილამდე 2 დღის განმავლობაში საპატარძლოს შინიდან არსად გადის. სახლს ალამაზებენ ყვავილების გირლანდიით და სხვადასხვაფერი ნათურებით. ქორწილში საშუალოდ 700-800 სტუმარი იყრის თავს. მაჰერ სავანის ქველმოქმედებას ერთადერთი მიზანი აქვს ის, ქალების გასტუმრებას მზითვით ღმერთისგან დალოცვად მიიჩნევს. ჭრელ ეთნიკურ სამოში ჩაცმული ასობით ქალი საკუთარ ჩეულზე სწორედ გულუხვი ბიზნესმენის დახმარებით ქორწინდება. მასშტაბურ ცერემონიალს კი ათასობით სტუმარი ესწრება. გასულ წლებში სავანი პატარძლებს საჩუქრად ოქროსა და საყოფაცხოვრებო ნივთებს ატანდა, მათ შორის ავირჩს და საწოლებს. თითოეული ქალი მისგან დაახლოებით $7,400 ღირებულების საჩუქრებს იღებს, ახალი ცხოვრების დასაწყებად. ბიზნესმენის თქმით, ის სოციალურ პასუხისმგებლობას გრძნობს იმ უმამო ქალების მიმართ, ვისაც არ შეუძლიათ საკუთარი ქორწილისთვის საჭირო თანხის მოძიება. დიდი მადლობა. კესოს საინტერესო სიუჟეტისთვის და საინტერესო ინიციატივისთვის უკვე ინდოელ ბიზნესმენს მისი აქტივობების შესახებ ბევრჯერ გვისაუბრია ნარატივით. ბევრი შედეგი და სამომავლო პერსპექტივაც განგვიხილავს. მორიგი სიახლის ლოდინი დიდხანს არ გაგვიგრძელდა და ახალი გეგმების და ქვეყნისთვის სასარგებლო მორიგი საქმიანობის მოსაკითხად ის კვლავ ჩვენ სტუდიაშია. შვეიცარიის საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი, ICC საქართველოს ვიცე-პრეზიდენტი, ასევე საქმიან ქალთა გაერთიანების ვიცე-პრეზიდენტი ნონა მამულაშვილი მამოტივირებელი ამბის თხრობით გადაცემაში. მოგესალმებით ნონა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, როგორც ყოველთვის იმ მნიშვნელოვანი სიახლეებით მოდიხართ და მამოტივირებელი სიახლეებით, ამას ხაზგასმით ვიტყვი, რომელიც ნამდვილად დადებითად აისახება ჩვენს მაყურებელზე და ქვეყნის სიძლიერეზე, რაც მთავარია. პირველ რიგში როგორ ვცნობთ თავს მორიგ საპასუხისმგებლო პოზიციაზე, ნამდვილად შეჩვეული ხართ საპასუხისმგებლო პოზიციებს და როგორ გამოიყენებთ უკვე თქვენს ერთ-ერთ ძლიერ მხარეს დროის მენეჯმენტს უკვე დღეს. გვანცა მოგესალმებით. ძალიან დიდი სიამოვნება არის ჩემთვის თქვენს ეთერში მოხვედრა. ხშირი სტუმარი ვარ, როგორც ხვდები უკვე თქვენ. ფაქტობრივად თანაწამყვანი ნონა და ძალიან მახარებს. და თქვენ შემპირდით თავის დროზე, რომ თქვენ ისტორიას მე მომიყვებოდით. ეს დასაგეგმია განსაკუთრებულ ფორმატში. საინტერესო იქნება მე პირობას აუცილებლად შევასრულებ. ორშაბათი დილა იწყება გვანცა ლაღიძესთან, ასეთი მომღიმარი სახით. ეს კვირა აუცილებლად უნდა იყოს წარმატებული. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებული ყველასთვის იქნება დარწმუნებული ვარ, როდესაც ასეთ ნათელ და მნიშვნელოვან მაგალითებს ვხედავთ და როდესაც ასეთ საპასუხისმგებლო პოზიციებზე მყოფი ნონა მამულაშვილი ყოველთვის ძალიან ჯანსაღად და მარტივად ართმევს თავს რთულ დავალებებს. მე და გიორგი ვსაუბრობდით სულ ცოტა ხნის წინ, სხვა შორის ეთერში და გიორგი მაგნიშნა, რომ ჭექაქუხილი შევიდაო ასოციაციაში და როგორ მოხდება და რა მოხდება უახლოეს მომავალშიო, ხო კარგად ხვდებიო. როგორ გრძნობთ თავს ჭექაქუხილი უკვე ახალ პოზიციაზე? ახალ პოზიციაზე გადასარევად გრძნობ თავს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საქმე გვექნება, მე ვფიქრობ, რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ჩემთვის ასევე და ასევე ქვეყნისთვის. მოდ ასოციაციის შესახებ 1-2 სიტყვით მაინც მოვიყვებით. ასოციაცია 2005 წელს დაარსდა. ასოციაცია აერთიანებს შვეიცარულ და ქართულ შვეიცარულ კომპანიებს. საკმაოდ აქტიური იყო ეს ასოციაცია დღემდე. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ წინა ეთერშიც აღნიშნე, არ ვიყავით ჩვენ მედიაში აქტიურები, ამას გამოვასწორებთ და როგორც ხედავთ, ჩემი აქ ყოფნა პირველი ნაბიჯები უკვე გადაიდგა გამოსასწორებლად. ასოციაცია ძალიან აქტიურად იყო ჩართული შვეიცარია საქართველოს ბიზნეს ურთიერთობების პრომოციაში და ამას გავაგრძელებთ. უფრო აქტიურად ვიქნებით მედიაში, იმედია თქვენ როგორც ჩვენი პარტნიორები გააშუქებთ ხოლმე იმ ღონისძიებებს, რომელიც დაგეგმილებობს. ძალიან დიდი სიამოვნებით. მე პირიქით იმედს დავიტოვებ, რომ კიდევ ხშირად იქნებით ჩემს გადაცემაში, ნონა და ჩვენს პროექტებში. თლიანად შვეიცარიული ინვესტიციების მოზიდვის ხერხებია ძალიან საინტერესო. თქვენ უკვე გექნებათ გათვლილი სხვადასხვა ნაბიჯები, დარწმუნებული ვარ, გავლილი მიუხედავად იმისა, რომ სულ ახლახანს დაინიშნათ ახალ პოზიციაზე. როგორ უნდა დაინტერესდნენ შვეიცარიელი ბიზნესმენები საქართველოს ბიზნეს გარემოთი?
გვანცა ხერხები არ არის, ეს უბრალოდ თვითონ არის მეთოდოლოგია, როგორ დავაინტერესოთ ინვესტორები საქართველოს პოტენციალით. საქართველო არის ძალიან საინტერესო ეკონომიკურად. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი არ იცნობს საქართველოს, არ იცის საქართველოს პოტენციალის შესახებ, ეს არის ჩვენი როლი, რომ შვეიცარიელ ბიზნესმენებს გავაცნოთ საქართველო და ასევე, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქართულ ბიზნესებს გავაცნოთ ის პოტენციალი, ის შესაძლებლობები, რასაც თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება აძლევს ქართულ ბიზნესს. იმიტომ რომ შვეიცარია არის ძალიან საინტერესო ბაზარი, არის ძალიან მდიდარი ბაზარი და ძალიან გული მწყდება, როდესაც ჩავდივარ შვეიცარიაში, რომ ნებისმიერ სუპერმარკეტში შევდივარ და ვერ ვხედავ ქართულ პროდუქციას. იმედია ამას გამოვასწორებ. ნამდვილად გამოვასწორებთ, მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და პერსპექტივასაც ვხედავ. სტატისტიკას აუცილებლად გადახედავდით, რითი შეიძლება უკვე აი ექსპორტის, რაზეც გამახვილეთ, სწორედ ყურადღება თვალსაზრისით დაინტერესდნენ შვეიცარიელები. რომელი სფერო საქართველოდან სოფლის მეურნეობა იქნება და გასააქტიურებელ სფეროებზე გავამახვილოთ კიდევ ყურადღება, სადაც ხარისხი გვაქვს ასამაღლებელი იმისთვის, რომ შევიდეთ შვეიცარიულ ბაზარზე. გასააქტიურებელი სფერო საკმაოდ ბევრია. სოფლის მეურნეობა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პრიორიტეტია. ტურიზმი არის ძალიან საინტერესო სფერო საქართველოსთვის. შვეიცარიას იმედია დავაინტერესებს ქართული პოტენციალი და ქართული ტურისტული ბაზრით. აქ არის ლაპარაკი სხვადასხვა სახის ტურიზმზე, არის ეკოლოგიური ტურიზმი, არის სამედიცინო ტურიზმი, რომელიც საკმაოდ საინტერესო სფეროა და იმედია, რომ ამ სფეროში შევძლებთ და ინვესტორებს დავაინტერესებთ საქართველოს შესაძლებლობებით. იქნება გადადგმული პირველი ნაბიჯები თქვენს მიერ ასოციაციაში. პირველი ნაბიჯების შესახებ ჩვენ გეგმავთ მასშტაბურ ფორუმს და ამის შესახებ აუცილებლად შეგატყობინებთ. ექსკლუზიურად თუ შეიძლება. აუცილებლად. ექსკლუზიურად ქალების ნარატივისთვის. ცხადია, ქალების გააქტიურებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება ნონა, ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის მნიშვნელოვანია და ჩვენ არაერთგზის გვისაუბრია ამ თემაზე ცხადია თქვენთან ერთად, თანაც კიდევ ერთი თქვენი პოზიცია უნდა განვიხილო, რომელიც აღნიშნეთ თქვენი რეგალიების ჩამონათვალის დროს, ვიცე-პრეზიდენტი ხართ საქმიან ქალთა გაერთიანებაში და სწორედ ეს მიმართულება თქვენი მთავარი ნიშა ამ ორგანიზაციაში. როგორ იქნება ქალთა ჩართულობის გააქტიურება ამ მიმართულებით, რომელიც აღნიშნეთ შვეიცარიაში ქართული ბიზნესის კატანის კუთხით. ამას თუ დაეთმობა განსაკუთრებული ყურადღება თქვენი მხრიდან? აუცილებლად დაეთმობა ყურადღება, მაგრამ ეს ორი სხვადასხვა ასოციაცია არის. სავარაუდოდ ჩვენ ვითანამშრომლებთ სხვადასხვა სფეროში. ქალ ბიზნესმენთა გაერთიანება არის ესეც საკმაოდ საინტერესო ორგანიზაცია, რომელიც ქალბატონებს აძლევს საშუალებას, რომ თავისი ბიზნესი გააცნოს უფრო ფართო აუდიტორიას, თავისი საქმიანობა გააცნოს უფრო მეტ ხალხს, მოსახლეობას და რა თქმა უნდა, მოძებნოს პარტნიორი, მოძებნოს ინვესტორი და ჩვენ ამაში ამ ქალბატონებს აუცილებლად დავეხმარებით. ერთ-ერთი საინტერესო მოსაზრება იყო, რომ ჩვენ რეგიონებში დავაინტერესოთ ქალბატონები, იმიტომ რომ მცირე ბიზნესი ძირითადად რეგიონებში ფუნქციონირებს, მაგრამ მის საშუალება არ აქვს, რომ გავიდეს უფრო ფართო მასებზე. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ასოციაციის საშუალებით მივცემთ ამ ქალბატონებს საშუალებას, რომ გავიდნენ და თავისი პროდუქცია, თავისი სერვისი გააცნონ უფრო ფართო მასებზე. და მოხდება თქვენი სხვადასხვა ორგანიზაციის თუ სახელმწიფო მიმართულებაში ძალიან ბევრი საქმის გაკეთების შერწყმა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ დროის მენეჯმენტი, როგორც უკვე აღნიშნეთ თქვენთვის, ერთ-ერთი ძლიერი მხარეა, მხოლოდ ერთ-ერთი, ეს არის მნიშვნელოვანი. საინტერესოა, ნონა, შვეიცარიული ბიზნესი რამდენად აქტიურია საქართველოში დღეს? დღეს როგორ არის წარმოდგენილი შვეიცარია? შვეიცარიული ბიზნესი საკმაოდ აქტიურია, მიუხედავად იმისა, რომ არ არის წარმოდგენილი სულ რამოდენიმე შვეიცარიული კომპანია არის, მაგრამ არის სინთეზი ქართულ შვეიცარიული კომპანიების, რომლებიც დაინტერესებულები არიან უკვე საკმაოდ დიდი ხანია მოღვაწეობენ ქართულ ბაზარზე, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა გავზარდოთ ეს რაოდენობა შვეიცარიული კომპანიების საქართველოში და რა თქმა უნდა ქართული კომპანიები, რომლებიც გავლენ შვეიცარულ ბაზარზე. ეს არის მნიშვნელოვანი. რა შეცვლის ახალი პრეზიდენტი უკვე არსებულ ასოციაციაში? იცით რა არის გვანცა, მე არ ვთვლი, რომ ბევრი რამეა შესაძლებელი. ასოციაცია ძალიან კარგად ფუნქციონირებდა დღემდე. მე ვფიქრობ, რომ მე გავაგრძელებ ამ გზას, უფრო აქტიურად გამოვშდებ მედიაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედია საშუალებით გავაცნოთ მოსახლეობას ჩვენი აქტივობის შესახებ და მივცეთ საშუალება, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ ღონისძიებებში. სხვადასხვა საინტერესო ღონისძიება იქნება დაგეგმილი ასოციაციის პარკლებში. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ჩვენი სატელევიზიო პლატფორმა მზად არის გააშუქოს ისეთი სიახლეები, რომელიც იქნება საზოგადოებისთვის
მენეჯმენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ქვეყნის წარმატებისთვის. დროის მენეჯმენტი აღნიშნეთ, იმიტომ რომ არის ნონა არაჩვეულებრივი დედა, ორი ქალიშვილის, რომელსაც ერთ-ერთ მათგანს დღეს დაბადების დღე აქვს, როგორც ვიცი. ულოცავთ ცესოს დაბადების დღეს ქალების ნარატივიდან. როგორ უნდა შეათავსოს საქმიანმა ქალმა ამდენი სამსახურის ფონზე კვლავ ოჯახის ის სენსიტიური და მნიშვნელოვანი სამსახური, რომელიც მე ვფიქრობ ყველაზე წინა პოზიციაზე დგას და ყველაზე დიდ ძალისხმევას მოითხოვს. გეთანხმები გვანცა საკმაოდ რთულია, მით უმეტეს, როდესაც ასეთი აქტიური გრაფიკია, ბავშვებს დროს ვერ უთმობ იმდენს, რამდენიც მე მინდა რომ დაუთმო. კი, მტკივნეულია ეს ჩემთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემი გოგოები უკვე ხვდებიან იმას, რომ ისინიც ასეთივე საქმიანები გახდებიან მომავალში როგორც დედა. და იმედია, რომ მე მაგათვის კარგი მაგალითი ვიქნები. კარგი მაგალითი ხართ ჩვენთვის, კარგი მაგალითი იქნებით ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, კარგი მაგალითი იქნება თქვენი საინტერესო პროექტები, რომლითაც გაგვამდიდრებთ ქალების ნარატივში. დარწმუნებული ვარ, დავიტოვებ პირობას, რომ მალევე შევხვდებით ერთმანეთს, სხვადასხვა საინტერესო და მნიშვნელოვან მიმართულებაზე სასაუბროთ. არ მომაკლებთ, მივხვდი. აუცილებლად გვანცა, მე როგორც გითხარით წინა გადაცემაშიც, მე ჩემი პირობა შევასრულე და ისევ თქვენთან ვარ. ძალიან მახარებს თქვენი ყოფნა ჩვენ სტუდიაში. ნონა მამულაშვილი, შვეიცარიის საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი, ერთ რეგალიას მოვიტოვებ ახლა და შემდეგ უკვე განვავრცობთ სხვადასხვა გადაცემაში სტუმრობ და გადაცემას ქალების ნარატივი. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო თემებზე ყურადღების გასამახვილებლად. დაგვალოთ. ბრუნდების რეკლამის შემდეგ კვლავ ქალების ნარატივის ფარგლებში ქალების მარში დონალდ ტრამპის განცხადებას აპროტესტებს. აქციის მონაწილეები მოითხოვენ უფრო ღრმა სოციალურ და პოლიტიკურ ცვლილებებს იმ მამაკაცების წინააღმდეგ, რომელთა ქმედებაზეც კამპანია MeToo საუბრობს. ნიუ-იორკში დაახლოებით 200,000 ადამიანი გამოვიდა და ანალოგიური მსვლელობა შეერთებული შტატების თითქმის ყველა დიდ ქალაქში მოეწყო. ორგანიზატორები მოუწოდებენ საზოგადოებას, რომ გამოვიდნენ ქუჩებში და აიმაღლონ ხმა ძალადობის წინააღმდეგ. ფაქტთან დაკავშირებით დონალდ ტრამპმა სოციალურ ქსელ Twitter-ში დაპოსტა საუკეთესო დღეა ქალთა მარშისთვის. აქვე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ დროებით ჩვენი გუნდის ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება და იქაც აქტიური სამუშაო გრაფიკით აგრძელებენ მოღვაწეობას. ამასობაში ქალების ნარატივის პროდიუსერები ჯექსონ ვილზე შევნიშნეთ და თამუნა ქემერტელიძეს ფოტომასალაც უმალ მოვიპოვეთ. ვფიქრობ, თამუნას, რომელიც არაჩვეულებრივად და მამოტივირებლად გამოიყურება ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, საქართველოში ჩამოსულს ბევრი ექნება მოსაყოლი, არა მხოლოდ ქალების მარშზე, არამედ სხვა მრავალ მიმდინარე საინტერესო მოვლენაზე. მოვიკითხავთ ქალების ნარატივიდან. ცხადია, ჩვენი გუნდის ნაწილს და მსახიობებმა თიმოთი შალამემ და რებეკა ჰოლმა განაცხადეს, რომ ვუდი ალენის ახალ ფილმში წვიმიანი დღე ნიუ-იორკში მონაწილეობისთვის მიღებულ ჰონორარს საქველმოქმედო ფონდებს გადასცემენ. ეს გადაწყვეტილება მათ მას შემდეგ მიიღეს, რაც რეჟისორის აყვანილმა შვილმა დილან ფეროუ მის სექსუალურ ძალადობაში დაადანაშაულა. გამოქვეყნებულ წერილში ფეროუ ალენისგან 7 წლის ასაკში გამოცდილ სექსუალურ შევიწროებაზე საუბრობს და წუხს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ალენის მიერ ჩადენილ ძალადობაზე ისაუბრა, მას ჰოლივუდის A-კლასის მსახიობები კვლავ უჭერენ მხარს. 35 წლის მსახიობის განცხადებით ის ვუდი ალენთან მუშაობას ნანობს მას შემდეგ, რაც მისი შვილობილის დილან ფეროუს წერილი წაიკითხა. რებეკა ჰოლი ალენის 2008 წლის ვიკი კრისტინა ბარსელონაშიც მონაწილეობდა. ვუდი ალენის ფილმის Rainy Day in New York 2018 წელს გამოდის და მასში ტიმოთი შალამესთან ერთად ელ პენინგი, სელენა გომესი, ჯუდ ლოუ, დიეგო ლუნა და ლივ შრაიბერი მონაწილეობენ. მოიხადა ბოდიში მან, თუმცა ბრენდი უდებს ამერიკის გარდა სხვა ქვეყნებში მაინც გაყიდის და ვნახოთ როგორ განვითარდება ეს მოვლენა. ამაზე აუცილებლად მოგვიანებითაც გვექნება ცხადია საუბარი. ანჯელინა ჯოლი და ამერიკელ კინემატოგრაფისტთა საზოგადოება კინოხელოვნებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვებს და ცერემონია 17 თებერვალს გაიმართება. ჯერ დაჯილდოება არ გამართულა. ანჯელინა მაღალი სტანდარტები დაამკვიდრა, ის ნამდვილი ხელოვანია, ძლიერი სულითა და გამორჩეული სტილით. ის არა მარტო სანახაობას გვთავაზობს თავისი საქმიანობით, არამედ მწვავე სოციალურ პრობლემებზეც მუშაობს, ნათქვამია ოფიციალურ განცხადებაში. შეგახსენებთ აქვე, რომ აქამდე პრემიის ნომინანტები რიდლი სკოტი, ბარბარა სტრეიზენდი, ჰარისონ ფორდი, ჯულია რობერტსი და სხვა ვარსკვლავები იყვნენ. პირველად ქვეყნის ისტორიაში რუმინეთის მთავრობას ქალი უხელმძღვანელებს, როგორც გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, ევროდეპუტატი ვიორიკა დენჩილი ამ პოსტზე მმართველმა სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ წარადგინა და მისი კანდიდატურა პრეზიდენტმა უნდა დაამტკიცოს კიდეც. 54 წლის დენჩილე სოციალ-დემოკრატების ლიდერ ლივიო დრაგნეს უახლოესი მოკავშირეა. სწორედ დრაგნესთან კონფლიქტის გამო გადადგა რუმინეთის
რუმინეთის ყოფილი პრემიერ მიხაილ ტუდოსი და როგორც ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი იოან პაშკუ ამბობს, ვიორიკა დენჩილეს კანდიდატურას უახლოეს დღეებში დაამტკიცებენ და ამ მხრივ პრობლემები მოსალოდნელი ნამდვილად არ არის. რუმინეთის პრეზიდენტი კლაუს იოჰანსენი ახალი პრემიერის დანიშვნასთან დაკავშირებით კონსულტაციებს გამართავს და თუ დენჩილა მთავრობის მეთაურის პოსტს დაიკავებს ახალი მინისტრთა კაბინეტის ფორმირებისთვის მას 10 დღე ექნება. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით ქალების ნარატივის ფარგლებში. ამასობაში H&M-ის რეკლამაში მონაწილე აფრო-ამერიკელი ბავშვის ოჯახი უსაფრთხოების მიზნით სტოკჰოლმის სახლიდან საცხოვრებლად სხვაგან გადავიდა, წერს BBC. 5 წლის მოდელის დედა ტერი მანგო ამბობს, რომ სოციალურ ქსელში მას ხშირად თავს ესხმიან იმის გამო, რომ H&M-ის სარეკლამო კამპანია რასისტულად არ მიაჩნია. მისივე თქმით, მან იცის, რომ რასიზმი არსებობს, მაგრამ აღნიშნულ წარწერაში რასისტულ მესიჯს ვერ ხედავს. რამდენიმე დღის წინ ონლაინ მაღაზიაში შვედური ტანსაცმლის ბრენდის H&M-ის მიერ შავკანიანი მოდელის ფოტოს, რომელსაც ტანსაცმელზე ჯუნგლების ყველაზე მაგარი მაიმუნი ეწერა, კრიტიკა მოჰყვა. ბრენდი რასიზმში დაადანაშაულეს, ჰუდის სტაფილოსფერი ვერსია თეთრკანიან ბავშვს აცვია წარწერით ჯუნგლებში გადარჩენის ექსპერტი. ზედაზე ასევე წარწერის გამო აფრო-ამერიკელმა აქტივისტებმა კომპანიის რამდენიმე მაღაზიაც დაარბიეს. H&M-მა ფოტო ონლაინ მაღაზიებიდან აიღო და Time-თან საუბრისას საჯარო ბოდიშიც მოიხადა. ტორნი და ინგრიდი ნორვეგიელიზე ოსლო კომპანიაში მომუშავე ქალბატონები არიან, რომლებშიც H&M-ის პოზიცია და დამოკიდებულება ბავშვების ტანსაცმლის მიმართ საკმაოდ დიდ პროტესტს იწვევს. სწორედ ამიტომ, როგორც დედებმა თავიანთი უკმაყოფილების გამოსახატად ძალიან ორიგინალური და მნიშვნელოვანი კამპანია მასთან ერთად სარეკლამო ვიდეორგოლიც შექმნეს და ჩვენც ვართ მომსწრე და მხილველნი სწორედ ამ ვიდეორგოლისა ქალების ნარატივის არეალშიც. ჩეხი ხელოვანი ევა ბლაჰოვა უკვე წლებია პრაღის თოჯინების თეატრისთვის ბავშვების საყვარელ გმირებს ქმნის. იგი ცნობილია თავისი ძირითადი პროფესიის გარდა თეატრისა და კინოსთვის კოსტიუმების შექმნისთვისაც, თუმცა ყველაზე დიდი ყურადღება და გამოხმაურება მაინც მის უკანასკნელ გადაცებას მოყვა. ბლაჰოვამ ჩეხეთის დედაქალაქის ქუჩებში მდგარ ძეგლებს ახალი ღირებულება შესწინა, მან ისინი სპეციალურად შეკერილი ნაქარგი მასალით შემოსა. მისი პირველი გახმაურებული ნამუშევარი პრაღაში მდგარი ბრინჯაოს ქანდაკება იყო, რომლისთვისაც ბლაჰოვამ გუსტავ კლიმტის ცნობილი ნახატის ადელ ბლოხ ბაუერის პორტრეტის სტილში შექმნა სამოსი. არავინ ელოდება რემბრანდტის დაკარგულ ტილოს სარდაფში ტენისის მაგიდასთან, ამიტომაც ძმებმა ლანდაუებმა დედის გარდაცვალების შემდეგ გადაწყვიტეს ერთი ნახატი $800 გაეყიდათ. თუმცა ეს რემბრანდტის ტილო აღმოჩნდა. ამის შესახებ ინფორმაციას Fox Business-ი ავრცელებს. ნახატის ღირებულება მხოლოდ აუქციონის დაწყების შემდეგ გაირკვა და ტილოს სახელი სურნელი გახლავთ. მისი ავტორი კი გერმანულმა კოლექციონერმა აღადგინა. ნახატი $1,100,000 ამერიკული დოლარი ღირს და ფრანგმა კოლექციონერმა შეიძინა კიდეც. კარგია რომ $800 არ გაიყიდა რემბრანდტის ნახატი. ულოცავთ მის მფლობელებს. იტალიურმა კომპანია Fendi მკოლგის ახალი სტილი შექმნა, რომელიც ხელში დაჭერას აღარ საჭიროებს და პირდაპირ თავზე მაგრდება. უხელო ქოლგა მილანში გამართულ მოდის კვირეულზე წარადგინეს, თუმცა უცნობია მისი ღირებულება და თარიღი თუ როდის ჩაეშვება გაყიდვაში. ამბობენ, რომ ნივთი რამდენიმე ფერის იქნება და თავად კვირეულზე კი ახალი ქოლგა აღიარეს მოდის ერთ-ერთ ახალ ტენდენციად. სულ ცოტა ხანში უკვე სტუმრების ბლოკით ბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით და ფაქტობრივად ჩვენ თანაწამყვანი იქნება ჩვენი სტუმარი, რომელსაც ჯერჯერობით საიდუმლოდ დავტოვებ განათლებაზე, მნიშვნელოვან პროექტებზე რამდენიმე წამში. დღეს ის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ინდოელ ქალბატონად ითვლება. დაბადებულმა ინდოეთში ტრადიციულ საზოგადოებაში უდიდეს წარმატებას მიაღწია ამერიკულ ბიზნესში და ერთ-ერთი უმსხვილესი კორპორაციის PepsiCo-ს ტოპ მენეჯერი გახდა. ინდრა ნუი, რომლის ქალიშვილობის გვარი კრიშნა მურტია, 1955 წლის 28 ოქტომბერს დაიბადა ინდოეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით ქალაქ ჩიანიში. ინდრას პირველი სამსახური სტუდენტურ გაზეთში რეკლამის გაყიდვას წარმოადგენდა. შემდეგ დაიკავა პროდუქტ მენეჯერის პოზიცია ტექსტილის მწარმოებელ ადგილობრივ კომპანიაში და მოგვიანებით საქმიანობა მულტინაციონალურ კორპორაციაში Johnson & Johnson-ში განაგრძო. კარიერის მანძილზე ინდრა ნუის არაერთი ჯილდო და წოდება აქვს მიღებული. ის რამდენჯერმე იყო Wall Street Journal-ის 50 ყველაზე გავლენიან ქალბატონს შორის დასახელებული. ასევე ის არის მითითებული ჟურნალ Time-ში ანალოგიურ რეიტინგშიც. ჟურნალ Forbes-ის ყველაზე გავლენიანი ქალბატონების რეიტინგში კი ინდრა მე-13 პოზიციას იკავებს. კორპორაცია PepsiCo-ში აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე ინდრა ნუიმ $22,199,307 გამოიმუშავა.
განათლების საერთაშორისო ცენტრის არაერთი პროგრამა და სტუდენტებისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გაგვიხილავს ჩვენი პროექტების ფარგლებში, ხშირად ემატება სასაუბრო და განსახილველი ჩვენს აუცილებლად მივყვებით ფეხდასხლას და მორიგ წარმატებებზე ვართ მზად სასაუბროდ. ნინო ჭელიძე განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელია სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. მოგესალმებით, გაბდონინ. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, როგორც ყოველთვის გვითმობთ დროს იმისთვის, რომ მნიშვნელოვანი გავაჟღეროთ ჩვენი მაყურებლისთვის და ჩვენ ვინტერესდებით ცხადია თქვენი აქტივობებით, რომელიც ძალიან ხშირია და მნიშვნელოვანი. საინტერესოა დავიწყოთ სიახლით და უნგრულ პროგრამაზე ვისაუბროთ. ელექტრონული განცხადებების მიღება დაიწყო თუ არა უკვე და რა არის პროგრამის მთავარი მიზანი? როგორც ვიცი, ფრანგული პროგრამაც იგულისხმება. დღეს იწყება პირველ საათზე ფრანგული პროგრამაზე, რომ სწორი ბრძანდებით დღეისთვის უკვე ბევრი სიახლე გვაქვს ცენტრში, ახალ წელთან მიმართებაში ვამბობ ამას. ორი პროგრამა, რომელიც ჩვენს პარტნიორებთან ერთად არის დაგეგმილი და განხორციელებული, ეს არის უნგრეთის სახელმწიფოს დახმარებით განხორციელებელი სტიპენდიუმ უნგარიკუმი და ასევე ფრანგული სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი და განხორციელებული ჩვენთან ერთად პროგრამა, რომელსაც სამაგისტრო პროგრამა საფრანგეთში ასე ქვია. პირველ პროგრამაზე მოგახსენებთ, რომ ერთი კვირა რაც დაიწყო ელექტრონული განაცხადების მიღება, ეს არის უნგარიკუმის პროგრამაზე ვამბობ, განსაკუთრებულს გავუსვავ ხაზს, ანუ რითი განსხვავდება ეს პროგრამა სხვა პროგრამებისგან. რამდენადაც როგორც წესი, ყველა სასტიპენდიო პროგრამა მოითხოვს რაღაცა გარკვეული დოკუმენტების შემოტანას, გასაუბრებას, ქულობრივ შეფასებას. განსხვავებული რითია უნგარიკუმი, იმით რომ დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველოს ჩვენ არ მონაწილეობთ ფინანსურად ამ პროგრამაში, მხოლოდ მენეჯმენტს ვახორციელებთ და ასევე ის, რომ ეს არის ნამდვილი გაცვლითი პროგრამა. განსხვავებით ვთქვათ იგივე ამერიკასთან, საფრანგეთთან მიმართებაში, უნგრეთიდანაც ჩამოდიან ჩვენთან სტუდენტები, ან ნამდვილი გაცვლა და საქართველოს სახელმწიფო უხდის მათ სტიპენდიას უხდის ამ უნგრეთიდან ჩამოსულ სტუდენტებს. შარშან 3 ყავდა, წელს იმედი გვაქვს, რომ კონკურსი უფრო მაღალი იქნება, სულ 5 ადგილი გვაქვს. უნგრულ პროგრამაზე ქართველი საქართველოს მოქალაქეები და ნეიტრალური პასპორტის მქონე ახალგაზრდებს შეუძლიათ წასვლა როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო სადოქტორო პროგრამაზე. საინტერესოა ის, რომ უნგრეთი ასევე თავაზობს ჩვენს მოქალაქეებს უნგრულის შესწავლას. ანუ სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები აპრილიდან ცხადდება. ჩვენი ღია პროგრამა, სადაც ქვეყანაზე არა ვართ მიბმულები, არამედ ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია მოიძიოს მისთვის სასურველი ქვეყანა უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, სპეციალობის გათვალისწინებით, რაც ჩვენს გვერდზე იქნება ჩამოთვლილი, ეს აპრილში გამოცხადდება. გასაგებია, ძალიან ბევრი სიახლე, როგორც ყოველთვის. ნამდვილად. თუმცა კვლავ პირობა რჩება პირობა და დაფინანსებული პირი იღებს ვალდებულებას დაბრუნდეს საქართველოში ცხადია სწავლის დასრულების შემდეგ და 2014 წლიდან მინდა მცირე შეფასება გავაკეთოთ, როგორია დაბრუნებული და უკვე შემდგარი სტუდენტების რაოდენობა. მოგახსენებთ, რომ 500-მდე დაფინანსებული ყავს უკვე, დაბრუნებული არის აქედან 250-ზე მეტი და პრაქტიკულად ყველა მუშაობს დაბრუნების შემდგომ. ანუ რომელიღაც სტუდენტს, უფრო სწორედ ბენეფიციარს ვთქვათ, უკვე შეთავაზება აქვს მაშინ, როდესაც უცხოეთში სწავლობს, ზოგიერთი ჩამოდის და ოდნავ იცვლის პროფესიას, სპეციალობას უფრო სწორედ. ჩვენ გვაქვს რამდენიმე პროგრამა, რომელთაც ვეხმარებით ამ სტუდენტებს დასაქმებაში. პროფილს გააჩნია პროგრამისას, შარშან მაგალითად პროფილი იყო საუნივერსიტეტო სივრცის განვითარება, შესაბამისად, განათლების საერთაშორისო ცენტრმა პარტნიორ უნივერსიტეტებთან ერთად ჩაატარა დასაქმების ფორუმი, სადაც ყველა პარტნიორი უნივერსიტეტი იყო მოწვეული და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურდა მოხსენების გაკეთება და საუნივერსიტეტო სივრცეში ამ თავისი მოხსენებით წადგომა და შემდგომ დასაქმება, პრაქტიკულად ყველა დასაქმდა. შეეთავაზათ როგორც ადმინისტრაციული, ასევე სალექციო საათები. პარტნიორი უნივერსიტეტების რაოდენობა თუ იზრდება კალდონინო? საქართველოს ჩვენ ყავს პარტნიორი უნივერსიტეტები საქართველოში, უცხოეთიდან პრაქტიკულად ნებისმიერი უნივერსიტეტია ჩვენი პარტნიორი, თუ მას აქვს სახელმწიფო აკრედიტაცია და ავტორიზაცია მიღებული. შესაბამისად, საქართველოში ამ ეტაპზე 6 უნივერსიტეტია ჩვენი პარტნიორი, ხოლო გამოვაცხადებთ რა ისევ ღია მიღებას პარტნიორი უნივერსიტეტებისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ უნივერსიტეტებისთვის, რადგანაც ჩვენ გარდა იმისა, რომ ახალ კურსდამთავრებულებით ვეხმარებით ამ უნივერსიტეტებს, გარდა ამისა უნივერსიტეტებს ვთავაზობთ არსებული კადრების გადამზადებას. ეს არის საუნივერსიტეტო მხარდაჭერის პროგრამა. საქართველოში ყავს 6 პარტნიორი და უცხოეთიდან ყავს მესამე პარტნიორს ველოდებით გერმანელებს, ვინც ჩვენს უნივერსიტეტის მიერ მოწოდებულ სხვადასხვა სპეციალობების ასე ვთქვათ კადრებს ჩაუტარებენ გადამზადებას. ეს ძალიან როგორც აქ, ასევე უცხოეთში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, როგორც ყოველთვის თქვენი ორგანიზაციის ხარჯზე.
ნამდვილად სასარგებლო და საინტერესო. საინტერესო პროგრამებია და ფრანგულ პროგრამაზე რომ მოგახსენოთ, რომ დღეს პირველ საათზე გაიხსნება. ეს არის 3 წლიანი მუშაობის შედეგი. მინდა გითხრათ, იმიტომ ეს უკვე მესამე წელი არის, რაც ჩვენ ამ პროგრამას ვაცხადებთ. ყავს არაჩვეულებრივი პარტნიორები, საფრანგეთის სახელმწიფო, ეს არის კამპუს ფრანსი და ასევე ფრანგული ინსტიტუტი. და პირველი პროგრამაა ჩვენი უცხოელ პარტნიორთან თანამშრომლობით გაკეთებული. ასე რომ ძალიან მოგწონს, გვიყვარს და მიგვაჩნია რომ თუ არა ეს საპილოტე გაგვიჭირდებოდა სხვა პროგრამებშიაც მუშაობა. მინდა გითხრათ, რომ 30-ზე მეტი სტიპენდია არის მხოლოდ საფრანგეთზე, აი ამ პროგრამით გაცემული. ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა პროგრამებში არ გვაქვს ფრანგული სტიპენდიები საფრანგეთზე. საფრანგეთის ინტერესი ამ შემთხვევაში პირველ ყოვლისა ძალიან საინტერესოდ გამოხატეს ეს თავისი მზადყოფნა საქართველოს დახმარებოდნენ არის ის რომ ჩვენ გვაინტერესებს თქვენ რა გჭირდებათ. ანუ არ გვინდა უბრალოდ სტიპენდიები გავცეთ, თქვენგან გვინდა გავიგოთ რა არის საჭირო სახელმწიფოსთვის. და მოლაპარაკება სწორი მიმართულებით წარიმართა. ჩემი აზრით ხო ძალიან საინტერესო და კარგი პარტნიორები არიან. და ამის შემდგომ დავიწყეთ ესე იგი მესამე წელი გვაქვს როგორც მოგახსენებთ და გვაქვს საფრანგეთში საინტერესო სამაგისტრო პროგრამა არის M1 და M2 მასტერ 1 მასტერ 2 რაც ნიშნავს რომ ეს უბრალოდ კრედიტების რაოდენობით განსხვავდება ჩვენგან ანუ პირველი მასტერი არის 60 და პლუს 60 მეორე მასტერი გვაქვს სტიპენდიები რომელიც 1 წლიანია ასევე არსებობს 2 წლიანი პროგრამები როგორც წესი ინგლისურენოვანი პროგრამებია საფრანგეთში 2 წლიანი საფრანგეთი არ არის წინააღმდეგი იმისა რომ ინგლისურენოვან პროგრამებზე სამაგისტროზე დააფინანსოს ახალგაზრდები თანადაფინანსებით ვმუშაობთ ამ პროგრამაში 50% საფრანგეთის არის და 50 ჩვენი თუმცა რა თქმა უნდა ჩვენს და მათ ინტერესშიც ჩვენს ინტერესშიც არის ის რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა წავიდეს ფრანგულენოვან პროგრამაზე რომ რაღაც შევინარჩუნოთ ეს ფრანკოფონიური სკოლა ძალიან მნიშვნელოვანი კი ბატონო რომელიც გაგრძელდება მოლაპარაკება დარწმუნებული ვარ წლების განმავლობაში კიდევ თქვენი ორგანიზაცია 2014 წლიდან ჩაეშვა აქტიურად და აქტიურ დაბიჯებს დგამს ყოველწლიურად თავისი პარტნიორების დამატებით თუ აქტივობებით საინტერესოა სტუდენტების მხრიდან რა მოთხოვნაა და რომელ უნივერსიტეტებზე რა არის ყველაზე პოპულარული სტუდენტებისთვის დღეს ქვეყნების მიხედვით ყველაზე პოპულარული მაინც ამერიკის შეერთებული შტატები არის ბევრი რაღაცით არის განპირობებული სამაგისტრო პროგრამა საკმაოდ ძლიერი აქვს ამერიკის უმაღლეს განათლებას ეს ერთი მეორე ის არის რომ ბევრია თანადაფინანსების შეთავაზება ამერიკული უნივერსიტეტებიდან შემდგომი არის ბრიტანეთი ინგლისური ენა მაინც ყველაზე უფრო პოპულარულია არა მარტო საქართველოში ზოგადად ინგლისური ენა ხდება განათლების ენა აქედან გამომდინარე ჩვენც არ ჩამორჩებით ზოგად ტენდენციას საგანმანათლებლოს შემდეგი არის გერმანია და საფრანგეთი აქვე მოგახსენებთ რომ გერმანიასთან წელს დავდებთ ასევე ხელშეკრულებას DEAD-ის პროგრამასთან ვისთან ერთადაც 15-მდე სადოქტორო დოქტორანტს დავაფინანსებთ ერთობლივად ასე რომ ძირითადი ქვეყნები რომლებიც არის პრაქტიკულად დაფარული გვაქვს საერთო პროგრამებით და პროფესიები მოთხოვნადი სტუდენტების მხრიდან პრაქტიკულად მთელი სპექტრი არის მინდა გითხრათ ჩვენ რა თქმა უნდა STEM-ის ხელშეწყობა გვირჩევნია თუმცა ბევრია სოციალურიც ჰუმანიტარიაც ვერ გამოვყოფ რომელი ყოველთვის მაღალია ხოლმე კონკურსი იურისტებში თუმცა აქაც ჩვეულებრივი ასე ვთქვათ კარგა არის ყველგან იგივე სურათი არის ნებისმიერ სხვა ქვეყანაში საწმუნშავენ ყველგან იურისტები უფრო მეტად არიან ხოლმე საერთაშორისო განათლების სივრცეში წარმოდგენ თქვენი დროის მენეჯმენტი როგორია ამდენად დატვირთულ სამუშაო გრაფიკში ვიცი რომ დღესაც ძალიან დატვირთული გრაფიკი გაქვთ მინდა რომ სწრაფად მოგაწოდოთ ის მნიშვნელოვანი და გაგათავისუფლოთ დროებით რა თქმა უნდა იმიტომ რომ აუცილებლად დაგვიგვიყვება მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი შტატი არის ძალიან კარგი კადრები მუშაობენ განათლების საერთაშორისო ცენტრში ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს ჩვენთან დასაქმებული თავის საქმეს არაჩვეულებრივად უძღვება ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის დაინტერესებული პირებისთვის იმიტომ რომ გვაქვს შეხვედრის საათები მაგალითად ხუთშაბათი და პარასკევი 3-დან 5-მდე არის ღია კარის დღეები შეიძლება ითქვას სადაც სტუდენტ შეუძლია რომ მოვიდეს ჩვენ ამაზე ადრე ვსაუბრობთ როდესაც პროგრამა ცხადდება ყოველთვის არის ამ ზოგადი შეხვედრა რა თქმა უნდა ინდივიდუალური შეხვედრაც შეიძლება მაგრამ საინტერესოა სტუდენტისთვის რომ იმ მომენტში შეიძლება შეკითხვა არ კონდეს მაგრამ სხვის შეკითხვას მოусმინა და პასუხს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე მნიშვნელოვანი ის რომ რეგიონებში გადიან როგორც ჩვენი ოფისი ასევე პარტნიორები და მოხსენებებს აკეთებენ თვითონ პროგრამის შესახებ რეგიონულ უნივერსიტეტებში რაც ასევე მნიშვნელოვანია აბსოლუტურად
მოდგება? ერთი რაც მინდა ალბათ მომავალ ბენეფიციარს და დაინტერესებულ პირს ვურჩიო არის ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნებისმიერი შერჩევის პროცედურაში არის ის, რომ სამოტივაციო წერილი უნდა იყოს ძალიან სწორად დაწერილი, სწორად რას გულისხმობ, უნდა იყოს მის მიერ დაწერილი აუცილებლად, უნდა იყოს აუცილებლად ინდივიდუალური და სამოტივაციო წერილში უნდა იკითხებოდეს, რატომ უნდა შერჩეს ეს ადამიანი და არა სხვა ნებისმიერი. იმიტომ დამერწმუნეთ, კონკურსი ყოველთვის ძალიან მაღალია, ხოლმე ნებისმიერ ჩვენს პროგრამას. რჩევა ქალბატონ ნინოსგან, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია, მე გადავხედე კომენტარებს თქვენს გვერდზე, რამდენად ბევრი ბენეფიციარი აქვს მაყოფილი იმით, რომ სწორედ თქვენი ორგანიზაციის ბენეფიციარია განათლების საერთაშორისო ცენტრის, სადაც ძალიან ბევრი ცოდნა ერთიანდება, ვიტყოდი ასე, მე დიდი სიამოვნებით დავაკვირდები უკვე სამომავლო პროექტებსაც და დიდი სიამოვნებით გავაშუქებ ჩვენი პლატფორმით თუ ამის ნებას დამთავრდა და კიდევ მობრძანდებით ჩვენთან გადაცემაში. ნინო ჭელიძე განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელთანაც გავაგრძელებს თანამშრომლობას და საუბარს უკვე სხვა გადაცემებშიც და გადაცემის ბოლოს ერთი განცხადება 6 წლის ბარბარე პაპუნაშვილს ჩვენი დახმარება ესაჭიროება, იგი ფეხზე გაივლის თუ ერთი კვირის განმავლობაში შევაგროვებთ $14,000. სასწრაფოდ სჭირდება ჩვენი დახმარება პატარას, ეს არის 6 წლის ბარბარე, რომელსაც აქვს ხერხემლის თიაქარი, ასევე განგრენის დაწყებითი სტადია, წელს ქვემოთ მოწყვეტილია და ნერვები თანდათან კვდება. არის საშიშროება, რომ ვერასდროს გაიაროს, თუმცა თუ კი დროულად გადაიყვანენ ბარბარეს თურქეთში, სადაც ჩაუტარდება ოპერაცია, პატარა სიარულს შეძლებს. ანგარიშის ნომერი ეკრანებზე ჩანს ნათლად, სადაც თანხის ჩარიცხვა შეგვიძლია, მიმღები ბარბარეს მამა გიორგი პაპუნაშვილი, შეგვიძლია ასევე განვახორციელოთ ზარი, რომლის ღირებულება 1 ლარს შეადგენს 0-901-225 გახლავთ ნომერი ბარბარეს დასახმარებლად. განსაკუთრებულად და ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ, ალბათ ეს არის ნებისმიერი ადამიანისთვის საუკეთესო ნარატივი. ამ იმედით გემშვიდობებით ჯანმრთელობა პატარა ბარბარე პაპუნაშვილს და ჩვენ შვილებს. ხვალამდე.